მოგესალმებით, მე გახლავართ გიგა ჩალავური და დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ ინტერპრეტერ დიზაინ ნიმუშის შესახებ. როგორც ყოველთვის, დავიწყებთ განმარტებით, შემდეგ მოვიყვანთ დიაგრამას, გავეცნობით ინტერპრეტერ დიზაინ ნიმუშის კომპონენტებს, მოვიყვანთ რეალურ მაგალითს და ასევე შევეხებით დიზაინ ნიმუშის ნაკლოვანებებს. მოდით დავიწყოთ განმარტებით. ზოგადად ინტერპრეტერ დიზაინ ნიმუში არის behavioral design ნიმუში, რომელიც განსაზღვრავს გზას თუ როგორ მოვახდინოთ ინტერპრეტირება რომელიმე კონკრეტული ენის გრამატიკის ან გამოსახულების. ის გვთავაზობს მექანიზმს მივიღოთ გამოსახულების მნიშვნელობა ენაში, რომლის გრამატიკაც წარმოდგენილია კლასების ერთობლიობის სახით. ეს ნიმუში განსაზღვრავს გამოსახულების ორ ტიპს, ტერმინალურს და არატერმინალურს და ასევე მათი იერარქიას, რათა წარმოადგინოს ენის გრამატიკის ელემენტები. ტერმინალური გამოსახულებები წარმოადგენენ ძირითად გამოსახულებებს, ანუ იმ გამოსახულებებს, რომელიც უკვე კონკრეტულ რაიმე ნიშნულობას აბრუნებს, ხოლო არატერმინალური გამოსახულებები წარმოადგენენ ტერმინალური გამოსახულებების ან ასევე არატერმინალური გამოსახულებების კომპოზიციას. ანუ მოკლედ რომ ვთქვათ, არატერმინალური გამოსახულებები არის გარკვეული გამოსახულებების კომპოზიცია, 2, 3 ან ასე შემდეგ. დიაგრამას თუ შევხედავთ, გვაქვს კლიენტი, რომელიც იძახებს კონტექსტს, ასევე გვაქვს რაღაც აბსტრაქტული ექსპრეშენი, რომელიც როგორც წესი არის აბსტრაქტული კლასი ან ინტერფეისი და გვაქვს კონკრეტული terminal expression-ი და non-terminal expression-ი. ასევე ამ აბსტრაქტულ კლასს ან ინტერფეისს abstract expressions აქვს მეთოდი interpret, რომელსაც გადაეცემა კონტექსტი. როგორც ვთქვით, ტერმინალური ოპერაცია, ტერმინალური expression-ი, ტერმინალური გამოსახულება აბრუნებს კონკრეტულ შედეგს, ხოლო არატერმინალური გამოსახულება არის კომპოზიცია სხვადასხვა გამოსახულებების. შეიძლება იყოს ორი ტერმინალური გამოსახულების, ან ტერმინალური და არატერმინალური გამოსახულების, ან ასევე შეიძლება იყოს არატერმინალური გამოსახულებების კომპოზიცია და ასე შემდეგ. ანუ თუ გვაქვს არატერმინალური გამოსახულება, ის რეკურსიულად ჩადის ქვემოთ ტერმინალურ გამოსახულებამდე, სანამ არ დააბრუნებს მნიშვნელობას. ამას ცოტა მოგვიანებით მაგალითზე უკეთესად დავინახავთ. ახლა შევეხოთ ინტერპრეტერ დიზაინ ნიმუშის კომპონენტებს. როგორც ვთქვით, გვაქვს abstract expression-ი, ანუ ეს არის აბსტრაქტული კლასი ან ინტერფეისი, რომელსაც აქვს მხოლოდ ერთი აბსტრაქტული მეთოდი და როგორც წესი ამ მეთოდს არქმევენ ხოლმე interpret მეთოდს. ის არის საერთო ინტერფეისი ყველა კონკრეტული გამოსახულებისთვის ჩვენს მოცემულ ენაში. შემდეგ გვაქვს terminal expression-ი, რომელიც არის კონკრეტული კლასი და ეს კლასი იმპლემენტაციას უკეთებს abstract expressions. terminal expression-ი წარმოადგენს ტერმინალურ სიმბოლოს, ან სხვანაირად რომ ვთქვათ, ხერომ წარმოვიდგინოთ ხის ფოთოლს ამ ჩვენს მოცემულ გრამატიკაში. შემდეგი არის არატერმინალური expression-ი, გამოსახულება, ანუ non-terminal expression-ი. ესენი ასეთი ტიპის კლასებიც ასევე იმპლემენტაციას უკეთებენ abstract expressions, ანუ ესენი არიან abstract expressions კონკრეტული კლასები. და non-terminal expression-ები პასუხისმგებლები არიან კომპოზიტიური გამოსახულებების დამუშავებაზე, რომლებიც თავის თავში მოიცავენ რამდენიმე ქვე გამოსახულებას. შემდეგ გვაქვს კონტექსტი, ეს არის კლასი, რომელიც შეიცავს ინფორმაციას და ეს კლასი არის ინტერპრეტატორებისთვის გლობალური და ინახება და იცვლება ინტერპრეტაციის პროცესის დროს. კონტექსტი შეიძლება მოიცავდეს ცვლადებს, მონაცემთა სტრუქტურებს ან სხვადასხვა მდგომარეობის ინფორმაციას, რომელზეც ინტერპრეტატორს წვდომა ან შესვლა სჭირდება გამოსახულების ინტერპრეტაციის დროს. გვაქვს ასევე კლიენტი. კლიენტი პასუხისმგებელია აბსტრაქტული სინტაქსური ხის, ანუ ეგრეთ წოდებული AST-ს შექმნასა და ხის ფესვების, ანუ
interpret მეთოდის გამოძახებაზე. ანუ ეს კლიენტი პასუხისმგებელია, რომ interpret მეთოდი გამოიძახოს ამ AST-ს ხის ფესვებზე. AST როგორც წესი იქნება input-ის ენის, ანუ შემავალი ენის ანალიზს და შემდეგ იგება იერარქიული გამოსახულება. ანუ გვაქვს რაღაც input-ი და ამ input-ის ბაზაზე იქნება ჩვენი AST, რომელიც შემდეგ ხდება, რომლის ინტერპრეტაციაც ხდება. და გვაქვს ასევე interpreter-ი. ეს არის ინტერპრეტატორ კლასი, რომელიც პასუხისმგებელია ინტერპრეტაციის პროცესის კოორდინაციაზე. ინტერპრეტერი მართავს კონტექსტს, ქმნის input გამოსახულების წარმომადგენელ გამოსახულებებს. ანუ ინტერპრეტერი იღებს შემავალ გამოსახულებას და ის პასუხისმგებელია, ასე რომ ვთქვათ, AST-ს აგებას. ერთ-ერთი ფუნქცია შეიძლება იყოს ეს. მოდი განვიხილოთ ძალიან მარტივი რეალური მაგალითი მათემატიკური გამოსახულება. მაგალითად 3 პლუს 7-სა და 9-ის ნამრავლს მინუს 48 გაყოფილი 6-ზე. და ამისთვის ავაგოთ AST. ანუ როგორც ვიცით მათემატიკაში, უპირატესობა ენიჭება გამრავლებასა და გაყოფას, თუ ფრჩხილები არ გვაქვს, იმ თანმიმდევრობით როგორც გვაქვს. თუ დავაკვირდებით, ტერმინალური ოპერაციები არის 3, 7, 9, 48 და 6. შემდეგ არის ვაგებთ დღეს ყველაზე დავიწყოთ მოდით ფოთლიდან. გვაქვს 3, როგორც ტერმინალური გამოსახულება. შემდეგ გვაქვს 7 და 9 და 7 და 9-ის ნამრავლი, ანუ multiply. აქ არის უკვე არატერმინალური გამოსახულება, რომელიც შედგება 2 ტერმინალური გამოსახულების კომპოზიციით. და ამ multiply-ის შედეგი და 3 არის უკვე addition-ის expression-ები. ანუ addition-ს თავის თავში აქვს ერთი არატერმინალური გამოსახულება multiply, რომელიც ასევე არის არატერმინალური გამოსახულება, ანუ ეს პროცესი რეკურსიულად წავა და მეორე აქვს ტერმინალური გამოსახულება 3. ასევე მეორე ხის მეორე ფრთაზე რო გადავიდეთ, გვაქვს divide, ანუ 48-ის გაყოფა 6-ზე. აქ 48-ს და 6-იც არის ტერმინალური გამოსახულებები. divide არის არატერმინალური გამოსახულება და შემდეგ ამ divide-ის შედეგი და აი ეს addition შედეგი, რომელიც არის შედეგი 3-ს დამატებული 7-სა და 9-ის ნამრავლი, ხდება subtract, ანუ გამოკლება. ანუ 3-ს დამატებული 7-სა და 9-ის ნამრავლს უნდა გამოვაკლოთ 48 გაყოფილი 6-ზე. ეხლა უბრალოდ ეს რიცხვებად რომ ჩავსვათ, რა უნდა მივიღოთ? უნდა მივიღოთ 56 და რატომ? 7-სა და 9-ის ნამრავლი არის 63. 3-ს დამატებული 63 არის 66. 48 გაყოფილი 6 არის 8 და 66 გამოკლებული 8 არის 56. მოდით ახლა ნახოთ კოდი. როგორ გამოიყურება ჩვენი კოდი. გვაქვს კონტექსტი, ამ ეტაპზე კონტექსტი არის ცარიელი, შეგვიძლია დავწეროთ რაღაც გლობალური ინფორმაცია, მაგრამ ამ კონკრეტული ამოცანისთვის ჩვენ არ გვჭირდება გქონდეს რაიმე ინფორმაცია კონტექსტში. გვაქვს ინტერფეისების პაკეტში expression interface-ი, რომელსაც აქვს ერთი interpret მეთოდი და გადაეცემა კონტექსტი პარამეტრად. და გვაქვს expressions პაკეტი, რომელშიც გვაქვს additional expression-ი, იმპლემენტაციას უკეთებს expressions, ორი value გვაქვს, first expression and second expression, რომლებიც ინიციალიზირდება კონსტრუქტორით და გვაქვს override interpret მეთოდით, სადაც უბრალოდ რადგან ვიცით რომ ეს არის დამატების ოპერაცია, წერთ first expression interpret
და გადაეცემა ასევე კონტექსტი, დამატებული second expression interpret კონტექსტი. იგივეა გაყოფაზე, უბრალოდ აქ ვამოწმებთ, რომ გამყოფი არ იყოს ნოლის ტოლი და ისევ ხდება გაყოფა. დანარჩენი იგივეა, იმპლემენტაცია expression class-ის. First და second expression ველები, რომლის ინიციალიზებაც ხდება კონსტრუქტორის სახით და interpret მეთოდის override. იგივეა ზუსტად multiply, ანალოგიურად უბრალოდ აქ interpret მეთოდში არის expression1 interpret context, ნამრავლი expression 2 interpret context. და აქ გვაქვს გამოკლების ოპერაცია, ზუსტად ანალოგიურად, უბრალოდ არის პირველ expression-ის interpret-ს გამოკლებული, შემდეგის მეორე expression-ის interpret-ი და გვაქვს number expression-ი, რომელიც უბრალოდ აბრუნებს რიცხვს. რადგან ეს ჩვენი number expression-ი არის ტერმინალური ოპერაცია, ტერმინალური გამოსახულება. და გვაქვს ინტერპრეტერი, ინტერპრეტერს კონსტრუქტორში გადაეცემა კონტექსტი და interpret მეთოდში გადაეცემა expression 3. და შემდეგ ხდება ამ expression 3, ანუ expression-ის მიმტკიცებლის expression 3 და expression 3-ზე interpret context. და ეს პროცესი ამ ხეში წავა რეკურსიულად. ეხლა რა გვაქვს main-ში? გვაქვს, მოდი აქ hardcode value გვაქვს, ჩვენი ამოცანა, input expression-ი, გვაქვს სტატიკური private მეთოდი build expression 3. აქ კომენტარის სახით გვიწერია, რომ ჩვენ უბრალოდ ხელით ვაგებთ ამ გამოსახულებას და არ ვპარსავთ, რადგან ეს ამ კურსის და ამ ვიდეოს თემა არ არის. შეგვიძლია თუ დაინტერესებული ვართ, ვცადოთ ამის აგება, ანუ გაპარსვა ამ string-ის და AST-ს აგება, მაგრამ ამ მოცემულ ვიდეოში მე უბრალოდ hardcode value-ს წინასწარ უკვე ვიცით და ამ კონკრეტული მაგალითისთვის ავაგებ ხეს. და რა ხდება, როგორც თქვით, ერთი expression-ი არის 7-ისა და 9-ის ნამრავლი, რომელიც მოთავსებულია addition expression-ში 3-ში, ანუ ეს რო ცხადი გავხდეთ, მოდით ესე გავაკეთოთ. Expression multiply და ეს არის 7-9-ის ნამრავლი და აი აქ ჩავწეროთ multiply expression. ეს არის უკვე დამატება 3-ისა 7-9-ის ნამრავლზე. აქ დავწერთ expression additional და additional expression-ი არის და გვაქვს ისევ expression-ი, ეს უბრალოდ რო ცხადი იყოს, divide expression ბოდიში ესე და რა გვაქვს? ალბათ ესე უფრო ეკონომიურად რომ გამოვიყენოთ. ესეც ესე. და რა გვაქვს? პირველი გვაქვს multiply expression-ი, რომელიც გვაძლევს expressions, რომელიც თავის თავში არის კომპოზიცია ორი ტერმინალური expression-ის, 7-ისა და 9-ის ნამრავლის. აქ თუ გადავალთ, ეს დაგვიბრუნებს expression1 interpret და number expression-ის interpret-ი უბრალოდ აბრუნებს ამ რიცხვს. Additional expression-ი, რომელიც უკვე არის შედეგი multiply expression-ისა და number expression-ის, ანუ ტერმინალური ოპერაციის, ტერმინალური გამოსახულების 3-ის და შემდეგ არის უკვე divide expression-ი, რომელიც არის როგორც
თუ გვახსოვს ჩვენ სლაიდზე რუთი და ეს divide უკვე შედეგს უნდა გვაძლევდეს და ეს არის 48 გაყოფილი 6-ზე, უпростоრად ბოდიში divide შედეგს არ გვაძლევს, divide არის 48-ის გაყოფა 6-ზე და გამოკლება არის უკვე შედეგი, რომლის მარცხენა მხარეში არის 3-ს დამატებული 7-ისა და 9-ის ნამრავლი, ხოლო მარჯვენა მხარეში არის 48 გაყოფილი 3-ზე. მოდი ახლა გავუშვათ და ნახოთ რას მივიღებთ. 58 მივიღე და წესით უნდა მიმეღო 58, იქ მე მგონი სლაიდზე შეცდომა გვაქვს, იმიტომ რომ 66 გამოკლებული 8 არის 58, ანუ ბოდით გიხდით, აქ უნდა იყოს 58. როგორც ჩანს მათემატიკაში შეცდომა დავუშვი. ანუ მოდი აქ თუ შემიძლია ჩავასწორო, აქ უნდა იყოს 58. და როგორც ჩანს მივიღე კიდევაც 58. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ახალი main კლასი, უпростоრად ახალი მაგალითზე ვიმუშაოთ. მოდით ეს გამოსახულება წავშალოთ, უпростоრად გამოსახულება შევცვალოთ 15-ს გამოკლებული 6 გამრავლებული 2-ზე და დამატებული 48 გაყოფილი 6-ზე. და ეხლა ეს 48 გაყოფილი 0-ზე და ეს მაგალითი მოვიყვანე სპეციალურად, რადგან 0-ზე გაყოფაზე თუ გახსოვთ divide expression-ში გვაქვს, რომ 0-ზე გაყოფა არ შეიძლება და მოდით ეხლა მოვახდინოთ ამ ხის აგება. ანუ პირველი გვაქვს 6-ისა და 2-ის ნამრავლი, 6 გამრავლებული 2-ზე, შემდეგ გვაქვს 48 გაყოფილი 0-ზე, ბოდიშ გიხდით და გვაქვს 15-ს გამოკლებული, ანუ აქ უკვე გვაქვს subtraction expression-ი, 15-ს გამოკლებული ნამრავლი 6-ისა და 2-ის და აქ უკვე გვაქვს აქ divide expression-ი გვაქვს და გვაქვს additional expression-ი აქ უნდა გქონდეს expression-ი 15-ს გამოკლებული ნამრავლი 2-ისა და 6-ის. ამას თუ სწორად ავაგე ახლა, რომ გავიმეორებ. ნამრავლი არის 6-ისა და 2-ის, შემდეგ 15-ს გამოკლებული ნამრავლი და გვაქვს განაყოფი და subtraction-ი გვაქვს, ეს ჩვენი subtraction-ი 15-ს გამოკლებული ნამრავლი. ხო, წესით სწორია, აქ უნდა მივიღოთ expression-ი division by 0 is not allowed. მოდი ახლა შევცვალოთ, ეს დავწეროთ 2. და რა უნდა მივიღოთ? ანუ გვაქვს 15-ს გამოკლებული 12-ს დამატებული 24. 15-ს გამოკლებული 12 არის 3, 3-ს დამატებული 24 არის 27. და აქ რაღაც შემეშალა. -21 მივიღე, ანუ სად შეგვეშალა? Subtraction. აქ უნდა იყოს addition. რადგან ჩვენ ბოლოს აი ამ შედეგს უნდა დავუმატოთ ეს შედეგი. და ეხლა რომ გავუშვათ არის 27, ხოლო -21 მივიღებთ იმ შემთხვევაში თუ აქ გვექნებოდა 0,
subtraction expression-ი ხო ეს შეგიძლიათ თქვენ შეცვალოთ როგორც გინდათ მოდი დავუბრუნდეთ საწყის ვარიანტზე გავუშვათ მივიღეთ 58 ეხლა რა თქმა უნდა შევეხოთ დიზაინ ნიმუშის ნაკლოვანებებს რა ნაკლოვანებები შეიძლება გქონდეს ჩვენს ინტერპრეტერ დიზაინ ნიმუშს დიზაინ ანუ ინტერპრეტ დიზაინ ნიმუშის ხელშეწყობა იგივე maintenance და გამართვა ანუ maintenance-ი ხდება საკმაოდ რთული როდესაც გრამატიკა იზრდება ანუ ჩვენთვის კლასების რაოდენობა სწრაფად მოიმატებს ამ შემთხვევაში ასევე პერფორმანსი ანუ პროდუქტიულობა დაქვეითდება თუ გვაქვს რთული ან დიდი გამოსახულებების განშემდგარი AST რადგან ეს პროცესი როგორც დააკვირდით უკვე როგორც ალბათ უკვე შემჩნიეთ არის რეკურსიული მოუხერხებელია რთული გრამატიკებისთვის ამ შემთხვევაში უკეთესია პარსერის გენერირების ან რაღაცა სპეციალიზებული პარსინგ ბიბლიოთეკების გამოყენება რადგან რთული გრამატიკის აგება და გაპარსვა უკვე საკმაოდ მოუხერხებელ პროცესთან მიგვიყვანს ცხადია რთულია გაფართოება მას შემდეგ რაც უკვე გაგვეზდება კლასების იერარქია იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეცდომა შეიძლება დაუშვათ და როგორც ამ მაგალითში უკვე გამოჩნდა გამოსახულება შევცვალეთ და შეცდომა დაუშვი edition-ის მაგალითად მქონდა subtraction ეს შეცდომა არაფერია იმ შეცდომასთან მიმართებაში რაც შეიძლება დავუშვათ როცა გვაქვს ძალიან დიდი იერარქია და ამ ინტერპრეტერ დიზაინ ნიმუშმა და დიდმა გრამატიკამ ანუ კლასების დიდმა რაოდენობამ შეიძლება გამოიწვიოს მჭიდრო გადაბმა გრამატიკ ბოდიში გრამატიკასა და მისი იმპლემენტაცია შორის ანუ გრამატიკასა და ინტერპრეტაცია შორის გვექნება ეგრეთ წოდებული tight coupling-ი ამიტომ როდესაც გადავწყვეტ გამოვიყენოთ თუ არა ინტერპრეტერ დიზაინ ნიმუში ჯერ უნდა დავფიქრდეთ რამდენად უპირატესია რამდენად გვადგება ამ დიზაინ ნიმუშის გამოყენება და ეს დიზაინ ნიმუში დაგვეხმარება ჩვენს კონკრეტულ ამოცანაში თუ საპირისპიროდ პრობლემის შეგვიქმნეს დღეისათვის სულ ეს იყო მადლობას გიხდით ყურადღებისთვის კოდის მაგალითი იქნება ვიდეოს აღწერაში ბმული რა თქმა უნდა დროებით